წელიწადს თბილსერვის ჯგუფი იღებს უდიდეს პასუხისმგებლობას, რომ ლამაზად მოგვირთოს ჩვენი საყვარელი დედაქალაქი. არის ულამაზესი, ძალიან ბრჭყვიალა და შესანიშნავად მორთული. წელსაც საკმაოდ კარგად გაართვა თბილსერვის ჯგუფმა თავის დაკისრებულ მოვალეობას თავი, რითიც ძალიან ამაყები და კმაყოფილები ვართ. ეს იგრძნობა იმითი, რომ არის ბავშვების ჟრიამული, მშობლების კეთილგანწყობა, მოდიან და მადლობებს გვეუბნებიან. ამაში ჩავდეთ თითოეულმა ჩვენთაგანმა ძალიან დიდი შრომა, ფიზიკური დატვირთვის ფასად მოირთო ჩვენი დედაქალაქი. დღე, ღამე 24 საათი ვმუშაობდით და ვიღწვიდით იმისთვის, რომ ჩვენი დედაქალაქი, ჩვენი საყვარელი თბილისი მორთულიყო და მოკაზმულიყო ისე, რასაც დღეს უყურებთ. გილოცავთ ახალ წელს, სრულიად საქართველოს, ჩვენს დედაქალაქს, თითოეულ მაცხოვრებელს, გისურვებთ სიხარულს, სიყვარულს და ბედნიერ ცხოვრებას.